მოგესალმებით. პირველ რიგში ვითხოვთ ყურადღებას. მე ნაიღოს და გაგონება, იმიტომ რომ არაფერი არ ისმის და ძალიან დიდი თხოვნა მექნება, რომ მოგისმინოთ. მადლობა მომძანებისთვის. პირველ რიგში გაგაცნობთ ჩვენს არაჩვეულებრივ გუნდს: მალისა ოინჯილია, ლამარა გომინაშვილი, ვიკლავა რიანი, ციცი ფაქრიშვილი, თქვენ მონამორჩილი ნათია დაბლიაშვილი, ჩვენ გვაკლია კიდევ ბასკანოზაძე და გიორგი ქვიშნაძე, რომელიც საპატიო მიზეზების გამო სცენაზე არ არის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა ინოვაციების და განვითარების ფონდს და ბატონ გიორგი ვაშაძეს, რომელიც საინფორმაციო სააგენტო ედიტორს, რომელიც აქტიურად არის ჩართული და აშუქებს ყველა ჩვენს ღონისძიებას, სარეკლამო კომპანია ედოფის, რომელიც არის ავტორი ამ არაჩვეულებრივი ბანერისა, ზოოპარკი ფაუნა ლენდი და კლუბი ამხარი, რომელიც განსაკუთრებულად, ესე იგი, გვერდში გვედგა და გვამხნევებდა. ეხლა კი სპონსორებზე ქალბატონ ციცის გადავცემ სიტყვას, რომელიც უფრო ვრცლად მოგახსენებთ. ფიანი და უღალავი შრომაკაც წიეს მართლა, ასეთი რომ გამოსულიყო ეს ყველაფერი. ჩვენმა გუნდმა შესძლო მოლაპარაკებების შედეგად პროექტში ჩაერთო 20-ზე მეტი კომპანია. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო კომპანია ზედაზენს, რომელიც თითოეული ბავშვისთვის გააკეთებს სასაჩუქრე პაკეტებს. აქვე აღვნიშნა, რომ ჩვენი პატარების ვარცხნილობაზე დღეს ისუნა სილამაზის სალონმა მარი, რომელიც მდებარეობს ქიტაიოს პროსტუმერში. ძალიან მოხარულია, რომ ჩვენი გუნდი გასცდა თბილისის ფარგლებს და პროექტში ჩაერთო რუსთავში მდებარე საბავშვო მაღაზია ბასასუნა, რომელმაც ჩვენს ბავშვებს გადასცა საკანცელარიო ინვენტარის საჩუქრა. ასევე დიდ მადლობას გუნდის საბავშვო გამომცემლობას, დილას და ჩვენი პატარები თბილეულით დაასაჩუქრა საკონდიტრო ნარცისი, მათაც უღრმესი მადლობა. ჩვენი გუნდი მადლობას გუნდის პიცერიას რონის პიცა, რომლებმაც გადასცეს სასაჩუქრე ვაუჩერი ჩვენს ბენეფიციარებს და უმასპინძლებენ ვაკის ფილიალში. ეს არის ვაუჩერი დიდი გრანდიოზული. ჩვენს ერთ-ერთ ბენეფიციარს, მარია მიშნიანიძეს, სურვილი ჰქონდა, რომ შეესწავლა სიმღერა. მანჩო ჯადუგიშვილმა გაუკეთა მას საჩუქარი და შეისწავლის ის სიმღერას ეთ სტუდიოში. გასართობი ცენტრი გუმბუმი უმასპინძლებს ჩვენს პატარებს და უღრმეს მადლობას უხდით ჩვენ მის მენეჯერს ქალბატონ ტატას. ასევე ფოტოგრაფი შალვა ჯანიაშვილი ჩვენს ბენეფიციარებს მოუწყობს პროფესიონალ ფოტოსესიას, ისე რომ რეგულარულად ვეგან ფიზიკურად აღლაც მუშაობს. უღრმესი მადლობა. და ბოლოს, მინდა ჩვენ პატარების დედიკოები მოვიწვიოს სცენაზე, რადგან ჩვენ ვიფიქრეთ, რომ პატარებთან ერთად კარგი იქნებოდა, თუ გავახარებით მათ დედებსაც და მინდა სცენაზე მოვიწვიო ყვავილების სალონი სოფია. პარბონით ასეთი რამაზები და გაწელებული პავლი. ავით ხომ ხაი. აჩა არა ერთ და მიგებულო სანაცი მონაცემები და კიდე დიდი სიამოვნებით ცეთ თქვენ გვერდზე ვიქნები ჩემ პავლებით. აქვე მინდა გავაკეთო განცხადება, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გადაწყდა ჩვენ დარბაზში იმყოფება კომპანია იმოგზაურე ქართულ სამოთხეში წარმო დამფუძნებელი რევას ბიწკინაშვილი, რომელიც მაგას გადაწყვეტილება მიიღო ადგილზე. ბევრმა ამ სანაპირო პირველ რიგში მოგესალმებით.
감사합니다. 안지 브로이브니까 별마스터 시켓이 아리스 가담대요. 주다 시켓이 가담대면은 몇살 애들보다 뉴욕에다가 초대되고 있어. 별마 컴퍼니요 그러면 자갈이 사는건데 잘못된일이 바우쉽스 소치아도로 나오죠. 바우쉽스 가다사 자리한 별이 사주간 둠자 미안세우입니다. 로봇 바우쉽스 하라면 იმ ადამიანებსაც, რომლებიც ამ პროექტზე მუშაობდნენ, გადავწეს საჩუქარი და მაისის ბოლოს, როგორც კი კარგი ამინდი გამოვა, ჩემი კომპანია იზრუნებს იმას, რომ ბავშვები მოხალისეებთან ერთად წავიყვანონ ექსკურსიაზე. დიდი მადლობა. საინფორმაციო საამებო ედიტორს და ინოვაციებისა და განვითარების ფონდს. მადლობა. მადლობა მოგახსენებთ მოგზაურებისთვის. პირველ რიგში მინდა მოკლედ აღნიშნო, რომ ძალიან ამაყი რომ ვიყავი ამ საქმოქმედო პროექტის მონაწილე, ასეთი მასშტაბური, რომლის შედეგსაც თქვენ პანელზე ხედავთ. ახლა პირველი გადავალ ჩვენ სპონსორებზე. სცენაზე ვთხოვ დიდი სიამოვნებით ტურისტული კომპანია ფიქრეული წარმოადგინოს ხალბატონ სოფო ნოზაძეს, რომელსაც აქვს საჩუქარი ჩვენი ბატარებისთვის. რა თქმა უნდა, თქვენი აპლოდისმენტების ფონზე არ გესმის. ამავე დროს ჩვენ გავაკეთეთ საჩუქარი ჩვენ სოციალურ დაუცველ ბავშვებს, 15 სოციალურ დაუცველ ბავშვს გადავცემთ საჩუქარს, სასაჩუქრე ვაუჩერს, ექსკურსიას სიღნაღე ბორბეს მიმართულებით. მადლობა. სურვილი ან ვისთვის სურვილიც იქნება რომ სტუდიაში მოვიდეს, სამოდელო სტუდიას გულისხმობ, ჩვენი სტუდიის კარი ღია არის, ბავშვებო და შეგიძლიათ მოგძახდეთ და მიიღეთ ყველას გამოაკეთებით. დიდი მადლობა ზალს ლაკაურს, რომელმაც ხატის მასტერკლასი ჩაუტარა ჩვენს ბატარებს, კომედიცეთს დიდი მადლობა, ვიდი კაპიტალს ქეთარჩეკილის პროექტის მოწოდებისთვის დიდი მადლობა, კომპანია მაგრატურას და რასთავია კომპანია მიუკოფიც, რომელმაც მნიშვნელოვანი 100% ნატურალური საჩუქრე პაკეტები გადასცეს ბატარებს. ახლა მოწეული სტუმარი ხალბატონ ბელა ალანია, თქვენ მოგზადეთ სიტყვით ორი სიტყვით მიმართეთ ჩვენს ბენეფიციარ ოჯახებს. ჩვენი აპლოდისმენტების ფონზე რა თქმა უნდა. მასაც საჩუქარი ჩვენი ბენეფიციარი დიასახლისებისთვის და ველოდებით ცენტრს. ფონდს, რომელმაც ასე იშრომა და თითოეულ ბენგანს და აგრეთვე ყველა იმ ადამიანს
მე მინდა დიდი მადლობა გადავუხატო ინოვაციებისა და განვითარების ფონდს ამ პროექტისათვის, რადგან ამ პროექტში უფრო მეტად დავწმუნდი, რომ სიკეთე არსებობს, სიკეთე გადამდებია და გული მართლა სიკეთით და ბედნიერებით მევსება, როცა ვხედავ, რომ აი ეს ბანერი სავსეა იმ ადამიანების და იმ კომპანიების სახელწოდებებით, ვინც გვერდში დაუდგა ჩვენს პატარებს და გაუხალისა ცხოვრება. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მონდანუბაძის სახელობის მოზარდმაყურებელთა თეატრს, რომელიც გაუმასპინძლდა ჩვენ პატარებს და აჩვენა წარმოდგენა „სალამურა“. დიდი მადლობა ევროპულ საკონდიტრო ლიგას და დიდი მადლობა სადღესასწაულო ცენტრ ბალუს, რომელმაც ჩვენ ბენეფიციალს დაბადების დღე გადაუხადა, სადაც ჩვენი პაწაწლები იქვე დამეგობრდნენ და ამ პროექტით ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ არამხოლოდ პროექტი და არამხოლოდ ის ბავშვების სურვილების ასრულება იყო, აქ შეიკრა დიდი სამეგობრო წრე, არამხოლოდ ბავშვების, არამედ ჩვენი ამ ოჯახების და მშობლების მოხალულება, რომ დღეს მეგობრები არიან ეს ჩვენი მშობლები, ჩვენი და ერთმანეთსაც დაუმეგობრდნენ და ოჯახებშიც ვესტუმეთ, ვეწვიეთ და დედამთილებიც გავიცანენ. მე პირველი რიგში ყველას მადლობას ვუწევ ნებისმიერ კომპანიას, ვინც ამ პროექტში ჩაერთო. ჩვენი გუნდი მოიხსენებს, რომ ძირითადად დაკომპლექტებული ედიტორის ჟურნალისტები ჩვენ პროექტს ამიტომ მე გამოვიყობა ედიტორები. დიდი მადლობა გიორგი ვაშაძეს, ინოვაციებისა და განვითარების ფონდს, მოგესალმებით საშუალო ედიტორებს, დაგვეკითხები და კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ შეგვიძლია.